ეთერში ახალი 900 სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ წარმოებაში მიიღო ჯაშუშობის ბრალდებით დასამართლებული ბაკურ ტიღურაძისა და მისი ოჯახის არჩევი. 2010 წელს დაკავებულ ბიზნესმენს სასამართლომ 9 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. მისი ადვოკატების საქმეზე რიფით საიდუმლოს მოხსნას ითხოვენ და აცხადებენ, რომ გამოძიება მათ მსჯავრდებულის დაცვის საშუალებას არ აძლევს. ტიღურაძის საქმე ევროსასამართლოში შესაძლოა საქართველოს წინააღმდეგ ერთ-ერთ ყველაზე ხმაურიან საქმედ იქცეს. მივიღეთ პასუხი, რომ ამ საქმეს, ბაკურ ტიღურაძის საქმე უკვე წარმოებაში არის მიღებული და მას მიანიჭეს ნომერი. ჯაშუშობის ბრალდებით გასამართლებული ბაკურ ტიღურაძისა და მისი ოჯახის სარჩელი ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ წარმოებაში მიიღო. ჩვენ საქართველოში ვერ მივახცეთ სამართალს, სიმართლე მინდა გითხრათ, რომ მაინც რაღაც იმედი მქონდა, ეხლა უკვე ამ სასამართლოს, ევროსასამართლოს იმედი ძალიან მაქვს. ბაკურ ტიღურაძის ოჯახმა სტრასბურგში სარჩელი ქართული სასამართლოს ყველა ინსტანციის მოვლის შემდეგ შეიტანა. განაჩენი უცვლელად დატოვა ყველა ზემდგომმა ინსტანციამ. გვაქვს წარდგენილი ამგვარი შემდგომობა ევროპულ სასამართლოში, რომ პრიორიტეტი მიენიჭოს ამ საქმეს. ამიტომ არ არის გამორიცხული, რომ შედარებით უფრო მალეც დაიწყოს. გამომდინარე იქიდან, რომ საკმარისად არაორდინალური საქმეა. ბიზნესმენი სამართალდამცველებმა 2010 წლის 13 ივლისს ჯაშუშობის ბრალდებით დააკავეს. თბილისის სახალხო სასამართლომ ის დამნაშავეს და 9 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. 2002 წლიდან ბატონი ტიღურაძე სისტემატურ კავშირზე იმყოფებოდა რუსეთის ფედერაციის სადაზვერვო სამსახურის თანამშრომლებთან და დავალების შესაბამისად აგროვებდა და გადასცემდა მათ ინტერნეტითა და გამოძიების მიერ ჯერჯერობით დაუდგენელი არხების საშუალებით სახელმწიფო საიდუმლოების შემცველ ცნობებს. ბაკურ ტიღურაძე არის პოლიტპატიმარი, ზუსტად რამოდენიმე თვის წინ ადამიანის უფლებათა კომისიამ განიხილა მისი საკითხი და მას მიენიჭა პოლიტპატიმრის სტატუსი. 12-ონიან საქმეს მინიჭებული აქვს საიდუმლო გრიფი. ადვოკატებს მიაჩნიათ, რომ სახელმწიფო საიდუმლოების დაცვის საბაბით საქართველოს ხელისუფლება მათ ტიღურაძის ეფექტურად დაცვის საშუალებას არ აძლევს. ადვოკატებს არ მიუწვდებოდათ ხელი საქმის მასალებზე სრული მასშტაბით. შესაბამისად ამითი დაირღვა ევროპული კონვენციის 94 მუხლი. ტიღურაძის საქმე ევროსასამართლოში შესაძლოა საქართველოს წინააღმდეგ ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი საქმე გახდეს. ოჯახის წევრები და ადვოკატები სტრასბურგიდან საქმის განხილვის დაწყების შესახებ შეტყობინებას ელიან.